trabalho, mas nós estamos aqui, sabe? Mas, na linha B. Mara, jeg synes, at det er meget sjovt, så er det meget sjovt. Specialist er vi. 14 different pathogen. Ikke så godt, at vi ikke nemlig så sjovt nemlig, men gram. Ჯერჯერობით არ მოუმართოთ ჩვენ ამის შესახებ არვისი თუ მოგვართავენ პროცედურებს გაივლის ალბათ როგორც შესაბამისად. უნდა მოგვაწოდოს ინფორმაცია გამოყენების ნორმების, საველე გამოცდების შესახებ, მისი ჰიგიენური შეფასება, ეკოლოგიური შეფასება, ტოქსიკოლოგიური შეფასება. არის სპეციალური სტანდარტული კითხვარი, ეს კითხვარი უნდა შევისოს და ამის შემდეგ ხდება ესე იგი საველე გამოცდების ორგანიზება და იმონაცემის გადამოწმება, რომელსაც ესე იგი წარმოებელი და შემქმნელი პრეპარატის მოგვაწოდებს და ამის შემდეგ ხდება რეგისტრაცია. მე მხოლოდ მივესალმები ასეთ თემას, თუ საქართველოს შეიქმნება ესეთ პრეპარატი, ქიმიური იქნება თუ ბიოლოგიური, არა აქვს მნიშვნელობა, რომელსაც იქნება რაღაცა არაჩვეულებრივი ეფექტი. მხოლოდ ორი ხელით ვარ ამის მომხრე ნებისმიერ მომენტში, მაგრამ არსებობს სპეციალური კანონი, არსებობს სპეციალური რეგლამენტი და წესები ამ პრეპარატის დარეგისტრირების.